ვაგრძელებთ მათემატიკის ვიდეო გაკვეთილს. ესე იგი, ჩვენი გაკვეთილის თემა არის გეომეტრიული ფიგურები, რომელიც თქვენი სახელმძღვანელო წიგნის 79 და 80 გვერდზეა. დავიწყოთ გაკვეთილის განხილვა. ჩვენ ვიცით გეომეტრიული ფიგურები, ეს არის მონაკვეთი, რომელსაც აქვს აუცილებლად საზღვრები, სათავე და ბოლო, რომელიც მონიშნულია წითელი წერტილებით. ეს არის ტეხილი. პირველი არის გახსნილი ტეხილი, რომელიც შედგება 3 მონაკვეთისაგან და მეორე არის შეკრული ტეხილი, რომელიც შედგება 5 მონაკვეთისაგან. ეს კი არის სამკუთხედი, ეს შეკრული ტეხილია, იგი 3 მონაკვეთისაგან შედგება, ასეთ შეკრულ ტეხილს თავის შიგა არესთან ერთად სამკუთხედი ჰქვია, ხოლო მონაკვეთებს სამკუთხედის გვერდები. მონიშნული წერტილები, წითლად მონიშნული წერტილები სამკუთხედის წვეროებია. ესე იგი, სამკუთხედი არის შეკრული ტეხილი თავის შიგა არესთან ერთად. იგი შედგება 3 გვერდისაგან, 3 წვეროსაგან და 1 შიდა არისაგან. ეს არის ტეხილი, რომელიც შედგება 4 მონაკვეთისაგან და 1 შიდა არისაგან. ამ შეკრულ ტეხილს ჰქვია 4 რომელიც შედგება 4 წვეროსაგან, 4 მონაკვეთისაგან და 1 შიდა არისაგან. იგივე შეგვიძლია ვთქვათ 5 კუთხედზე, 6 კუთხედზე და ასე შემდეგ. ამ შეკრულ ტეხილებს თავის შიდა არეებთან ერთად ჰქვია მრავალკუთხედები. ვიმეორებ, მრავალკუთხედები. ასეთ შეკრულ წირს თავის შიდა არესთან ერთად წრე ჰქვია. წრეს არა აქვს არც გვერდი და არც წვერო. მოდი ახლა შევაჯამეთ თუ რაზე ვისაუბრეთ. შეკრულ ტეხილს თავის შიდა არესთან ერთად მრავალკუთხედი ჰქვია. შეკრულ წირს თავის შიდა არესთან ერთად წრე ჰქვია. მრავალკუთხედებია 3 კუთხედი, 4 კუთხედი, 5 კუთხედი, 6 კუთხედი და ასე შემდეგ. აუცილებლად ფიგურის შიდა არე უნდა გავაფერადოთ. წინააღმდეგ შემთხვევაში, თუ არ გავაფერადებ, ის იქნება მხოლოდ შეკრული ტეხილი ან შეკრული წირი. ეხლა